მომჭიდობისა თქვენ უყურებთ მთავარ ცეცხლზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Sub randele metutis tinda sub abusul și sahartul s-a dat eurocaușului s-a subțire bisaptos scdoma. Sagare au dat sahartul bisaptos și umagle smatarul matgenel ma Joseph Borel ma tavis mokle și ma jame belganț ha de bașiki de vertel gaime ora este tavare pirobebi romlis șesrule bisvalde bule bitați mi ho coranam candidati statusi. Eseni antida sau guri ritoric este asrule ba coranași da nișan dobliu iar un borel is kverdi titga premieri cobahit zeam guri ritoric este tavare rupori coranași da Joseph Borel ma aseve hazgas mitar nișna rom sarcenu reforma munda uzrunul კოსკოგანაში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება და რომ ეს რეფორმა ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად უნდა იქნეს მომზადებული. შეგახსენებთ რომ დღეს ქართულმა ოცნებამ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების სრული იგნორირებით მესამე მოსმენით უკვე დაამტკიცა ერთპარტიული ცესკოს დაკომპლექტების წესი. თათია წოწონავა მოგვიყობა მეც თემაზე, თათია გისმენთ რა განცხადებები კეთდება ბრუსელში საბჭოს კომისიის დასრულების შემდეგ. 2024 წლის არჩევნები იქნება გადამწყვეტი ტესტი ქართული დემოკრატიის și să se tiari se eurocaușuri sumaglesi țarmomadgenli, Josef Borel, Spiruel, Ganshadeba, eurocaușuri sakartvelos, asociere bisapcio, dahlobit, sami satisgan, molobașim, dinare, obda, dahurul, kars, mihmada, rogor, chans, zalian, zime, Ganshadeba, bisak, zamnile, bismosmena, mouzia, iraklu, kobahize, sadamis, gunz, dahurul, kars, mihma, europeli, lidere, bisgan, vina, iden, matișe, pasebe, bisagjaro, daci, odzalian, zoaveda, Josef Borel, map, irda, irt, kvarom, ahla, zalian, zime, geopolitikur, vitare, bașim, opabite, zalian, nu ლოვანიარო საქართველოს ხელისუფლებამ გააძლიეროს ანტიდასალურ პროპაგანდასთან ბრძოლა ეს მაშინ როდესაც ჯოზეფ ბორელის გვერდით იდგა სწორედ ირაკლი კობახიძე რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო ფაქტობრივად მთავარი შემოქმედი ქართული ოცნების ანტიდასალური რიტორიკის ასევე ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის მხრიდან და ასევე ოლივერ ვარჰეის მხრიდან პირდაპირ იყო ხაზგასმული რეფორმების აუცილებლობა სასამართლო რეფორმა უნდა იქნას დაჩქარებულად განხორციელებული ლებული ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის საარჩევნო სისტემის რეფორმირებაზე როდესაც საუბრობთ ეს იყოს ფართო ჩართულობით მიღებული ასეთი იყო ჩვენი პარტნიორების განცხადებები და ქართულმა ოცნებამ ნამდვილად გზად დააწია ფაქტობრივად ირაკლი კობახიძეს ის ცვლილებები სადავო ცვლილებები რომელიც საარჩევნო კოდექსში უკვე მესამე მოსმენით მიიღო მართველმა პარტიამ ძალიან მკაფიო განცხადებები მოვისმინეთ დღეს ჩვენ ევროპელი ლიდერების მხრიდან თუმცა ირაკლი კობახიძემ ფაქტობრივად არ შეიმჩნია ეს განცხადება დაბები და ისევ საკუთარი თავის ქებით დაკავდა და თქვა რომ საქართველოში უპრეცედენტო რეფორმები ხორციელდება. Საუბარი რაც ჩვენ გქონდა ასოცირების საბჭოს ფარგლებში ხას უსვამს რომ ერთობლივად გვაქვს ნაკისრი ვალდებულებები უცვლელი გზის მიმართ რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციას გულისხმობს თუმცა საქმე იწყება ახლ და საჭიროებს გაძლიერებულ პასუხისმგებლობას მთავრობის მხრიდან ყველა სექტორი უნდა იყოს ჩართული სამი ძირითადი გზავნილი მინდა გავაჟღერო თქვენ უნდა დააჩქაროთ რეფორმების განხორციელება ასოცირების შეთანხმების ფარგლებში და თაცხრა ნაბიჯი იქნას შესრულებული ამისთვის თქვენ გაქვთ ცოცხალი სამოქალაქო სექტორი და მნიშვნელოვანია ყველა მონაწილე იყოს ჩართული ამ პროცესში. აქ საჭირო იქნება გადამწყვეტი ნაბიჯების გადადგმა, რომ შემცირდეს პოლიტიკური წნეხი და დაძაბულობა. მეორე გზავნილი ისაა, რომ ჩვენ საერთო ფასეულობებზე და პრინციპებზე ვახორციელებთ ძალისხმევას და მნიშვნელოვანია ეს ერთობა იყოს ასახული ყველაფერში, იმიტომ რომ ძალიან საშიშ გეოპოლიტიკურ გარემოში ვარსებობთ. ჩვენ ველით რომ მნიშვნელოვნად გაიზრდება შესაბამისობა ამ მიმართულებით მომდევნო წლებში. ასევე მოუწოდებ მთავრობას იბრძოლოს ანტიდასალური რიტორიკის წინააღმდეგ, ინფორმაციის მანიპულირების წინააღმდეგ. მესამე გზავნილი ის არის, რომ წელს მნიშვნელოვანი ტესტი იქნება ქართული დემოკრატიისთვის. მე უკვე ვახსენე არჩევნების პროცესი და მინდა ვთქვა, რომ საარჩევნო რეფორმა, რაც განხორციელდება მომავალში, მინდა იყოს არჩევნებისთვის მზადება. ყველა შესაბამისი ვენეციის კომისიის რეკომენდაცია იქნება გათვალისწინებული თავისუფალი, კონკურენტული არჩევნების უზრუნველსაყოფად. როდესაც საქართველოში ვიყავი, ჩამოსული გამოოცა ევროპული დროშების რაოდენობა თბილისის ქუჩებში. სავსე იყო. ყველასთვის გასაოცარი იყო თანაც ჩემი ვიზიტისთვის გაკეთდა. ზოგადად ჩემს ვიზიტამდე და ვიზიტის შემდეგაც ასე იყო. ზოგადად ეს ცხადყოფს, რომ თქვენი მოქალაქეები ფიქრობენ, რომ ევროკავშირი არის მათი მომავალი. ჩვენს პასუხისმგებლობა გვაკისრია, რომ თქვენთან ერთად ეს ისტორიული შესაძლებლობა გამოვიყენოთ და თქვენი დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემა მოხდეს. დღევანდელი სხდომა საეტაპოა ჩვენს ურთიერთობებში. ეს გამოწვევებით აღსავსე პერიოდია, თუმცა ჩვენი შედეგები არის დიდი ძალისხმევის შედეგი. საქართველომ ძლიერი ნება დაადასტურა.
ასტურა ნაკისრი ვალდებულებების შესრულებაზე. Ჩვენი სამოქმედო გეგმას ვანხორციელებთ, რომელიც ევროკომისიის სამოქმედო დოკუმენტშია ასახული. Ჩვენი უახლოესი მიზანია დავიწყოთ მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე და ერთიან ბაზარზე სრული წვდომა. Წარმატებული რეფორმები ხორციელდება ქვეყანაში. Ეს ზრდის ქვეყნის მდგომარეობას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. Europei liderebtan ertat premieris rangshi Irakli Qobakhidzis pirvel preskonferentsias archaulia uherkhulobebis gareshet da mashemdeg rats uqo ganxadavebis ofitsialuri natseli dasrulda da daiqo kitkhvebi utskholma jurnalistma Irakli Qobakhidzes sheakhsena qvela is ganxadeba faktobrivat romolsats aketebda mtelian periodis ganmolobashi gulisqoba antidasalur ganxadebebs rom titkos chveni megobari Ukraina sakartveloshi meore frontis gakhsnas tsdilobs da amis shemdgom qo Irakli Qobakhidzes მოუწია რომ პასუხი გაეცა ასეთ კრიტიკულ კითხვაზე და კობახიძე ისევ ამტკიცებს რომ გარკვეული განცხადებები არსებობდა უკრაინელი მაღალჩინოსნების მხრიდან რის მიხედვითაც ისინი ცდილობდნენ საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას და ამ კითხვაში ყველაზე საგულისხმო იყო ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელის პასუხი რომელსაც გაეცინა ამ განცხადებებზე და თქვა რომ ასეთი რიტორიკა რომ თითქოს ვინმე საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა უნდა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდის ნაწილი. Premier ministru, I have a question for you. Premier ministru, met Quentin Moskitwa. Tkwen ramden jermet kvitrom Ukrainas sur sakartveloshi meure prontis gakhsna. Aktiurad Ucrainis mkhridan momdinare saptghis shesakheb. Samtsukharod iqo ramdenime ganxadeba meore frontis gakhsnaze. Mat choris gaketebuli Ukrainis erovnuli usaptkhoebisa da tavdatsvis sabchos khemzghvanelobisgan, rat zalian samtsukharoa. Unda vtkvat rom chven zlierad uchert mkhars Ukrainas politikurat. Chven mat gaugzavnet humanitaruli dakhmareba. Chven gansakutrebulad megobruli urtiertoba gvaqs Ukrainastan. Rat shekheba chvens politica sancțiebtan dakavshirebit zalian mkapio poziția gvaqs amastan dakavshirebit da amis zlieri argumentebits gvaqs. We would like Ukraine and Georgia to have the. Diaq chuan mokharuli vat rom Ukrainasa da sakartvelos kondes kargi urtiertoba ertmanetan. Ertadert ra zghirebulia esa. Sva shemtkhovashi ertadert vins amit isargebleps aris Ruseti. Me qolapers gavaketeb rom mouzodo Ukrainas da sakartvelos saukateso urtiertobebi khondes. Rats shekheba meore fronts, amas aravin igeb seriozluat da es mizani arts Ukrainas aqs da arts aravis sqvas. Და როგორც ცდილობს ქართული ოცნება ევროკავშირის მიერ გაწერილი ცხრა დათქმის შესრულებას, ეს ყველაზე კარგად გამოჩნდა დღეს, როდესაც ჟოზეფ ბორელი ერთის მხრივ მოუწოდებდა მართვალ გუნდს, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები უნდა იქნას გათვალისწინებული, როდესაც საკვანძო რეფორმებზე არის საუბარი, თუმცა ამ რეკომენდაციის მიუხედავად ქართულმა ოცნებამ ცოტა ხნის წინ მაინც მიიღო საარჩევნო კოდექსში ცვლილებები, სადავო ცვლილებები, რომელსაც აკრიტიკებს როგორც ქვეყნის შიგნით ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, ასევე ვენეციის კომისია და პირდაპირ დაწერა მაშინ ვენეციის კომისიამ და ეუთოოდირმა ამ ცვლილებებზე, რომ ეს არის არადროული ცვლილებები. Valdop Tatia Statia Zozonova Ivo. Joseph Borrellis განცხადებების და ასოცირების საბჭოს ნომის დასრულების შემდეგ პირველი პოლიტიკური განცხადებები და შეფასებები კეთდება საქართველოს პარლამენტში. ნინო სამყურაშვილი გაგვაცნობს მათ უფრო დეტალურად ნინო გისმენთ. Так, დავიწყოთ ოპოზიციით. დღეს ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ როდესაც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი პირდაპირ ამბობს და საუბრობს იმაზე, რომ რამდენიმე საკვანძო საკითხი არის, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს შესასრულებელი და ეს არის პირველ რიგში ანტიდასავლური კამპანიის დასრულება, ამასთან ერთად ჩართულობა ყველა პირის და ყველა აქტორის იმისათვის, რომ რეფორმები განხორციელდეს და ეს ცხრა დათქმა შესრულდეს და ამასთან ერთად ქართული ოცნების პოლიტიკა ევროპის პოლიტიკასთან და ღირებულებებთან მოვიდეს თანხვედრაში, ეს ყველაფერი იმას
ამაზე მივუთითებთ რომ არც ერთ შემთხვევაში ევროსტრუქტურები ქართულ ოცნებას არ აპატიებენ იმას რომ მათ ეს 9 ნაბიჯი არ შეასრულონ და ასევე ოპოზიცია ამბობს რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხაზგასმა ჟოზე ბორელის მხრიდან ხალხთან მიმართებით რომ სწორედ ქართულმა ხალხმა დაიმსახურა ის რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ახლა მიიღო ახლა ჯერი არის უკვე ქართულ ოცნებაზე როგორ შეასრულებს ამ რეკომენდაციებს და ოპოზიციისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები ისინი ამბობენ რომ მიუხედავად იმისა რომ ახლა დანიშნული პრემიერ-მინისტრია რომ პირველი ვიზიტი აქვს ბრიუსელში მაინც მნიშვნელოვანი გზავნილები ჰქონდა დღეს ევროკავშირს საიმისოდ რომ რეკომენდაციები საქართველოს ხელისუფლებას შესასრულებელი აქვს და რომ ეს ყველაფერი მისი პასუხისმგებლობა როდესაც საქართველოს, ანუ ერთ-ერთი საბჭოთა იმპერიის მსხვერვის პროცესიდან დღემდე ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ პროევროპულ სახელმწიფოს მის პრემიერ-მინისტრს შეახსენებენ, თუ თქვენი საგარეო პოლიტიკა თანხმედრაში უნდა იყოს ევროკავშირის პოლიტიკასთან, შეახსენებენ, რომ შეწყვიტეთ ანტიევროპული კამპანიაო და პროცესებში ჩართეთ პოლიტიკური ოპონენტებიც და სამოქალაქო საზოგადოებაც. ამისი შეხსენება, როდესაც ვინმე სჭირდება და საჭირო თვლის, ეს ხო ნიშნავს, რომ მათ იციან, რაოდენ შორსაა ქართული ოცნება და მისი ახალი პრემიერის სტანდარტი იმასთან, რასაც ევროპა და ქართველი ხალხი ელის. პრემიერ-მინისტრმა პირველივე საგარეო ვიზიტისას მიიღო ზუსტად ის შენიშნები და ის წინადადებები, რასაც ჩვენ აქ ვლაპარაკობთ მუდმივად. მეორე, ნამდვილად ეს რანაბიჯთან დაკავშირებით საქმიანობა, რაც მიმდინარეობს, უფრო ფართო მონაწილეობით უნდა ხდებოდეს და ყველაზე მთავარი, როდესაც ჩვენ თავაზობთ ამ წინადადების გაზიარება უნდა მოხდეს ქართული ოცნების მხრიდან. სხვა შემთხვევაში არც ერთი მათი ახალი კანონი არ ჩაითვლება 9 ნაბიჯისათვის გადადგმულ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებად. ნავალნის სიკვდილის შემდეგ ერთი ადამიანური განცხადება მაინც გააკეთებინა მთავრობის რომელიმე წარმომადგენელს. ესაც მსოფლიოში არ დარჩენილა დემოკრატიული ქვეყნის ლიდერი, რომელმაც ეს ფაქტი სასტიკად არ გააკრიტიკა. საქართველოს ხელისუფლება დუმს. რატომ დუმს? იმიტომ დუმს, რომ ივანიშვილს აკრძალული აქვს ქართული ოცნების მთავრობისა და დეპუტატებისათვის ისეთი რაიმე წარმოთქმა, რომელიც რუსეთის, ასე ვთქვათ, ინტერესებს არ შეესაბამება. ევროკავშირმა, ჩვენმა მეგობარმა სახელმწიფოებმა ერთხელ უკვე გააჩვენეს და გვითხრეს, რომ მათთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოქალაქეების პოზიცია და ხალხის პოზიცია. და შესაბამისად გადაწყვეტილებას იღებენ და მე მჯერ არ მომავალშიც მიიღებენ იმის მიხედვით, თუ როგორ იქნება ჩვენი მოქალაქეების ნება და როგორ იქნება ჩვენი მოქალაქეების გადაწყვეტილება. თორე მარტო უცნება რომ იყოს სამწუხაროდ იმაზე უფრო არასახარბიელო მდგომარეობაში შეიძლება ვიყოთ, თქვათ, ვიდრე დღეს ვართ. რა შეეხება ქართულ ოცნებას, მართველი პარტიიდან დღეს განცხადება გააკეთა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა მამუკამ დინარაძემ. მამუკამ დინარაძე აცხადებს, რომ ოპოზიცია საერთოდ არ დაუტოვა დღეს არგუმენტები ამ პრესკონფერენციამ, რომელიც ბრიუსელში გამართა და ამტკიცებს მართველი პარტია იმას, რომ ქართული ოცნება 9 ნაბიჯთან დათქმას შეასრულებს ისე, რომ არავის კითხვები არ დარჩება. რა შეეხება სანქციების დაწესებას და რატომ არ უერთდება სანქციებს, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებას რუსეთის მიმართ აქვს დაწესებული, ქართული ოცნება იგივე სიმეორებს, რასაც უკვე ძალიან დიდი ხანია, რომ ისინი ვერანაირ საფრთხეს ვერ შეუქმნიან რუსეთის ეკონომიკას და ამ ვითარებაში საქართველოს ეკონომიკას კი შეექმნება საფრთხე და სწორედ ამიტომ არც ერთ შემთხვევაში მათი მტკიცე პოზიციაა, რომ ქართული ოცნება ამ ყველაფერს არ შეცვლის და სანქციების დაწესებაზე თანხმობას არ განაცხადებს. არავის არ აპატიებენ, ესეთი მონური დამოკიდებულება ქართველს არაძროს ექნება და არც არავინ არ გთხოვს ამას. ამაშია მთელი ამბავი, რომ როდესაც ისინი ამას არ გაუტარებენ, არ აპატიებენ, დაგვსჯიან და რაღაცა, ესეთი მონური დამოკიდებულება არც არავის მოუთხოვია ჩვენთვის და არც არავინ აპირებს თავისით ამის გაკეთებას. როდესაც ვიღაც ჟურნალისტი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ვიცი საიდან იყო, ვის წარმოადგენდა, ამბობს რომ სანქციებს რატომ არ უწესებთ რუსეთს, ეს კითხვა უნდა გავიგოთ სწორად. ეს ნიშნავს, რატომ არ ანგრევთ ქვეყნის ეკონომიკას. ჩვენ ქვეყნის ეკონომიკას არ დავანგრევთ. ჩვენ თუ კი რაიმე მოქმედებით დავეხმარებით უკრაინას, ამას გავაკეთებთ, მაგრამ თუ კი ჩვენ ვერაფრი დავეხმარებით უკრაინას, ვერაფრი დავაზიანებთ რუსეთს, მის ეკონომიკას ამ სანქციებით ვერ დავაზიანებთ და მხოლოდ ქართულ ეკონომიკას გავანადგურებთ, ამაზე რა თქმა უნდა არ წავალთ.
ესეთი არის ქართული ოცნების პოზიცია. მართველი პარტია ამტკიცებს იმას, რომ 9 ნაბიჯი, რომელიც დღეს ევროკომისიის მხრიდან არის დაწესებული საიმისოთ, რომ ქვეყანას უკვე გაეხსნას მოლაპარაკებები ევროკავშირთან, იქნება შესრულებული. ეს ყველაფერი მოხდება ნაბიჯ-ნაბიჯ. ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ეს ყველაფერი მათ უკვე გაწერილი აქვთ სამოქმედო გეგმაში, მაგრამ ოპოზიციაში ამბობენ, რომ სტრატეგიულმა პარტნიორებმა ძალიან კარგად იციან ის, თუ რას აკეთებს რეალურად ქართული ოცნება, რომ ისინი მხოლოდ საუბრობენ ერთს და რეალურად აკეთებენ მეორეს და აი ამ დამთავარ დათქმებს არასრულებენ და ამიტომაც დღეს ხელისუფლების ოპონენტები ღიად საუბრობენ იმაზე, რომ სტრატეგიული პარტნიორები არავის და ქართულ ოცნებას პირველ რიგში არ აპატიებენ იმას, რომ ეს 9 ნაბიჯი არ იყოს შესრულებული. ინო სამყროშულმა გაგვაცნო პოლიტიკური განცხადებები პარლამენტიდან, მას შემდეგ რაც ბრიუსელში უკვე დასრულდა ევროკავშირისა და საქართველოს ასოცირების საბჭოს სხდომა. ფრანგი ევროპარლამენტარის მიმართვა შარლ მიშელს, ურსულა ფონ დერ ლაიენსა და ჯოზეფ ბორელს. მაკრონის პოლიტიკური თანამებრძოლი და სოციალ-დემოკრატებიდან ევროპული პარლამენტის დეპუტატი ევროკავშირის უმაღლესი პირებისგან ითხოვს მიხელ სააკაშვილის საქმეზე რეაგირებას, დაპატიმრებული მესამე პრეზიდენტის გათავისუფლებას და სამკურნალოდ მის ევროპაში გადაყვანას. წერილის ავტორი ნატარი ლუაზოა, მაკრონის გუნდის ლიდერი ევროპარლამენტში, რომლის პარტიაც სულ ახლო წარსულში ოცნების პოლიტიკური პარტნიორი იყო. წერილის შინაარსი ექსკლუზიურად დღის სტუმრისთვის და მთავარი არქივისთვის გახდა ცნობილი. მაშინ ნათქვამია, რომ ნავალნის სიკვდილის შემდეგ ევროპამ განსაკუთრებით ტრიბული ყურადღება უნდა მიაქციოს პოლიტპატიმრების თემას და განსაკუთრებით მიხელ სააკაშვილის საქმეს. ნინო გაზდელიანი გვეტყვის კიდევ რა წერია წერილში, რომლის ადრესატი ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლები არიან და რომელშიც დეპუტატი პარალელებს სწორედ მიხელ სააკაშვილისა და ნავალნის საქმეებთან ავლებს. მიშა, როგორ ჩანს, ალექსეი ნავალნის სიკვდილი გახდება ახალი კამპანიის საფუძველი და ჩვენ გავხდებით ამის მომსწრეები და უახლოეს დღეებში ჩვენ ნახავთ, თუ ვინ გაიზიარებს ნატალი ლუაზოს ამ პოზიციას. მისი ადრესატები, როგორც ჩვენ უკვე განაცხადე, არიან ევროკავშირის უმაღლესი რანგის თანამდებობის პირები, თუმცა სწორედ მათ მიმართავს ნატალი ლუაზო, რომ გარკვეულწილად მოუწოდონ საქართველოს ხელისუფლებას, რომ გააკეთონ სწორი არჩევანი მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით, ვინაიდან სწორედ ამ სწორ არჩევანზე არის დამოკიდებული ქვეყნის შემდგომი ევროინტეგრაცია და რომ ეს არ დააყენონ ეჭქვეშ და არ შეაფერხონ სწორედ ქვეყნის ევროინტეგრაცია. ამ წერილში მთავარი აქცენტი სწორედ მიხელ სააკაშვილის პატიმრობაზეა გამახვილებული. ძვირფასო ევროკომისიის პრეზიდენტო, ევროპის საბჭოს ძვირფასო პრეზიდენტო, უმაღლესო წარმომადგენელო. ალექსეი ნავალნის ტრაგიკულმა სიკვდილმა უნდა გვაიძულოს, რომ მეტი ყურადღება მივაქციოთ ციხეში მყოფი პოლიტიკური ოპონენტების ბედს მთელ მსოფლიოში. განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, რომლებსაც ევროკავშირში გაწევრიანება სურთ. სწორედ ამიტომ გვინდა თქვენი ყურადღება მივაპყროთ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის ბედს, რომელიც დაკავებულია 2021 წლის ოქტომბრიდან. შემდეგ რაც ქვეყანაში დაბრუნდა. 2023 წლის 15 თებერვალს ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომელიც მოუწოდებს ევროკავშირს იმოქმედოს მისი გათავისუფლებისა და სამედიცინო მიზეზების გამო საზღვარგარეთ გადაყვანის სასარგებლოდ. მას შემდეგ საქართველო მოიპოვა ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატის სტატუსი, რაც უდავოდ შეესაბამება ქართველი ხალხის მისწრაფებებს. ამ კონტექსტში კიდევ უფრო შოკის მომგვრელია, რომ ქვეყანას, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებისკენ ისწრაფვის, ციხეში ჰყავს ადამიანი, რომელიც მათი პრეზიდენტი იყო. ადამიანი, რომელმაც წაიყვანა საქართველოს დემოკრატიისკენ, ვარდების რევოლუციის სათავეში დგომისას. ის, ვინც იბრძოდა ადამიანის უფლებებისთვის, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობისთვის, კორუფციასთან ბრძოლისა და რუსეთის ჩარევის წინააღმდეგ. დღეს ჩვენ გთხოვთ გაუგზავნოთ მკაფიო გზავნილის საქართველოს ხელისუფლებას, რომ მათ აქვთ არჩევანი და რომ ამ არჩევანს ექნება შედეგები. ან გააგრძელონ საერთო ფუნდამენტური ევროპული ღირებულებების გზა, გაათავისუფლონ მიხელ სააკაშვილი და მისცენ საქართველოდან წასვლის საშუალება საზღვარგარეთ შესაბამისი მკურნალობის მისაღებად. ან დატოვებენ მას ტყვეობაში მიუხედავად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობისა და ისინი სერიოზული ეჭვის ქვეშ დააყენებენ ევროკავშირთან დაახლოების რეალურობას. თუ ევროკავშირს შეუძლია მკაფიოდ ისაუბროს ყოფილ საბჭოთა კავშირში დაპატიმრებული პოლიტიკური ოპონენტების საქმეებზე, ეს აჩვენებს, რომ ალექსეი ნავალნის ბრძოლა ადარდებთ და ის ტყუილად არ მომკვდარა. პატივისცემით ნატალი ლუაზო.
გახდება თუ არა ნატალია ლუაზოს ეს წერილი საფუძველი, რომ მაგალითად საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა მიიღოს გადაწყვეტილება და შეიწყალოს მესამე პრეზიდენტი. Ამ საკითხთან დაკავშირებით ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ კარგი იქნება თუ სალომე ზურაბიშვილი გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ამ შესაძლებლობას და მიხეილ სააკაშვილს მიეცემა შესაძლებლობა საზღვარგარეთ გააგრძელოს მკურნალობა, თუმცა უმრავლესობა ამ წერილს, ისევე როგორც დასავლელი პარტნიორებისა თუ ევროპარლამენტარების შენიშვნებსა და რეკომენდაციებს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევად მიიჩნევენ. Ne arvici ra, gada s-a tilibas mijeps, zurabișvili, ce în cargat head-out zecolis concretul pacteps, rats hdeba zurabișvil zec, gans hdeba bimer, trames vitkodirom, cu elam mihedos sakutar. Cu ehanas, trez alian seriozuli probleme bi da gamuco obiam soplioși, cu elam cu ehanas a stavisi problema, a ce în problema, ce în skill, ce în tuton mihedot tar, ogorme mova guarepta mova. Deschideri timp stelobari, samar spinu, sam suhalut, sam suhalut. Celoba, rom criminali daixnan samartliani sarcheli. Salome Zurabishvili mashirode sa cheits qala Nika Guaramia, shemdeg gavarpet, rom es martali iqo surprizi kartuli sazgadoebis, mara aghmochta ro is cinastar amas atakhmebda utsqoelebtan matchoris ertetma evroparlamentarma talamartes tsamotsda kidevatson cinastar itsoda, rom Salome Zurabishvili isqalebda Nika Guaramis. Salome Zurabishvili tavs angazhvoldebula kartuli khalkhis cinashe kartulis aris galkveuli ჯგუფები პოლიტიკური რომლის წინაშე ის თავს თვის ანგარიშვალდებულად რასაც ეთქვიან ზუსტად იმას გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმაც უნდა გადადგას ნაბიჯი პრეზიდენტ სააკაშვილის გათავისუფლებისთვის აქ ჩვენ ყურადღება უნდა მიაქციოთ კიდე ერთ საკითხს სიკორსკის გამოსვლაში ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა გაჟღერდა რომ მნიშვნელოვანია რომ სამართლიანად მოეპრონ პრეზიდენტ სააკაშვილს და ამავე დროს ჩვენ ხედავთ რომ პიჯაკების საქმეში თვითონ ის ვიზიტები რომელიც დაკავშირებული იყო მიუნხენის სამიტის ხარჯებთან ისიც დანაშაულშია შერაცხული ეს საკითხი მხოლოდ და მხოლოდ უნდა გადაწყვიტოს პრეზიდენტმა გამოასწოროს საკაშვილის განთავსებების საკითხი დადგება ძალიან ხმამამა ხო ხმამაღლა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან სალომე ზრუბიშვილი გამბედა ყველაზეა ამაზე თქვა რა გადაწყვეტლებას მიიღებს მაგრამ რა თქმა უნდა იქნებოდა კარგი თუ ეს მოხდებოდა დროულად დღეს თუ კი ვინმეს აწყობს მიშა სააკაშვილი თავისუფლებაზე მყოფი ერთ-ერთი ეს ერთ-ერთი არ ვამბობ რომ ერთადერთი მაგრამ ერთ-ერთი ეს არის ოცნება ვინც შეიძლება რომ ყველაზე დიდი სარგებელი მიიღოს აქედან ერთ-ერთი ეს არის ოცნება ამიტომ მე პირადად მოლოდინი მქონდა და სურვილი მქონდა რომ Salome Zurabishvili ყოფილიყო გაცილებით უფრო მკაფიო სააკაშვილზე დასმულ შეკითხვასთან დაკავშირებით და შეწყალების საკითხთან დაკავშირებით. Სამწუხაროდ მე ეს მკაფიობა ვერ დავინახე და რაღაცა მისი რეაქცია თუ ვთქვათ პასუხი საკმაოდ გუნდოვანი იყო. Frangi eurodeputatis, saprangetis prezidentis, europarlamentis, saprangetis prezidentis, Tana Gundelis, Natalie Luazos, Esterili, Uke, da, examinat, rogorts, europarlamentareps, ASV, Magali Rangis, Tana Debobis, Ireps, Eurocavširis, rogorts, Charles Shells, Ursula von der Leyen, ASV, Boris, Oredisiniarianam, Esterilis, Autorebi, dar Amdeni Adamiani, Amdeni Europarlamentari, Gaiziareps, Miss Pozicias, Helmut Zertar, Audenoba, Uahlois, Drepsi, sau Rodot, Kuris Polos, Uke, Kahtepat, Snobeli. Nu gazdele în Magagua, sunt europarlamentarii țării, eurocavșirii sunt marlesi aromatgenlebis mimat. Alexei Navalny, Suet, Sarsic, Dultan, dacă au șirebit gigant, ca de pe bitre, Sakartulos, parlament, ci schetete, bodam, opoziție, șefa se bit, Navalny, Putin, Mamokla, de Sakartulos și IQE, Arunda, Ganor, de politicuri, Patin, Robașim, Opi, Mesame, prezident, Iskarta, Soalebis, Sahit. Etianul național urma Mudzraoban, prezident Zurabishvili, sa parlamentul tribunii Dan Mimarta, Dan Mihail Saakashvili, șeț alebis, care nu uțo, dar asați, cartulios, servis, deputate, bis, agresiv, gigant, ca de pe bitre, დღეს იწყება ახალი პრემიერ-მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტი საზღვარგარეთ. ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები არის სწორედ ევროკავშირი და ნატო. პრეზიდენტი, რომელიც კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, მთავრობის დაუკითხავად გაემგზავრა
კონფერენციაზე სამწუხაროდ აღმოჩნდა შეიძლება ითქვას უხერხულ მდგომარეობაში, როდესაც მას ერთ-ერთ პანელზე მიუთითეს პირდაპირ, რომ მან უნდა შეიწყალოს სააკაშვილი. ევროპარლამენტარები აგროვებენ ხელმოწერებს იმისთვის, რომ ზურაბიშვილს თხოვონ სააკაშვილის შეწყალება. მომხდარი შემზარავი ტრაგედია, რომელიც მთელმა თავისუფლებმა სამყარომ აღიქვა კატასტროფად, მეგულისხმობ ადამიანის ციხეში მკვლელობას. ამ ფაქტიდან გამომდინარე გაჩნდა აქტუალური საკითხი, რომელიც მომენტალურად პარალელურად საფრთხეში მცველი გახდა, როდესაც ჩვენ ყველას ერთად გვახსოვს მკვლელობის შემკვეთის პუტინის განცხადებები თანაბარ პირობებში და უფრო ხშირად მიხეილ სააკაშვილის სახლის და გვარის ხსენების დროს. ამიტომ მიუმართავს სალომე ზურაბიშვილს. ან შიში პუტინისადმი, როგორც სივსისხლიანი მკვლელისადმი, ან თქვენი გამბედაობა, გადადგით ნაბიჯი და საქართველო იხსენით რეალური საფრთხისგან. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის წინასაარჩევნო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისია დაიწყო NDI-ს. დღეს საერთაშორისო დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლები პოლიტიკურ პარტიებს შეხვდნენ. მათ შორის ცალ-ცალკე გაიმართა დახურულ ფორმატში შეხვედრები ქართულ ოცნებასთან და სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან. წინასაარჩევნო გარემოს შეფასების ძირითად დასკვნებს კი მისია უკვე ანგარიშის სახით გამოაქვეყნებს. თუ იქნა საზოგადოების აქტიურობა და დიდი კონსენსუსი და ნება, ვერანაირი არჩევნები ვერ გაყალბდება. კამპანია იმის თაობაზე, რომ უკვე გაყალბებული არჩევნები აწყობს ქართულ ოცნებას, რომ უიმედობა და ნერგოს და ეს არის სწორედ რაც მათ სურთ, რომ იყოს წინასწარ კლიმატი. უკონტროლო ფული, შავი ფულის მოძრაობა არჩევნების დროს მოსყიდვაზე წოლა ამომრჩეველზე, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენება, მონოპოლიზირებული გარემო, რომელიც და განსაკუთრებით სასამართლოს პირობებში, თავისუფალ სასამართლოს არსებულ პირობებში არჩევნების შედეგების გასაჩივრების მექანიზმის არსებობა, ეს იქნება ყველაზე მძიმე ნაწილი. კითხვები იყო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რა მეთოდებს იყენებს ხელისუფლება იმისთვის, რომ არჩევნებზე მოახდინოს ზეგავლენა. ეს იყო, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, როგორია ვთქვათ ის მაგალითები, რომელიც ჩვენ გვაქვს აქამდე. ეს არის 9 ნაბიჯის მიმართულებით საქართველოს დეკემბერში უნიშნელოვანესი გადაწყვეტილების მიღების კონტექსტში, რა გაკეთდა მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობის ან კანონის უზენაესობის კონტექსტში. Сад არის უცხოელ დამკვირვებლების როლი, რომ მეტნაკლებად მაინც ნორმალური იყოს საარჩევნო გარემო და მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, უბრალოდ პირველ საკითხად დავსვით, ეს არის ემიგრანტების არჩევნებში მონაწილეობა. არ შეიძლება 800,000 ადამიანს, რომელიც ფაქტობრივად გააგდო ქვეყნიდან ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არ აქვს, არ შეიძლება ამ ადამიანებს არ ქონდეთ ხმის მიცემის უფლება. ათობით წერილია უკვე საგარეოში შესული, არ პასუხობენ ამ წერილებს. მათი კითხვები შეეხებოდა ისეთ დეტალებს, როგორიცაა როგორ ხერხდება და როგორ ახერხებს ხელისუფლება ოპოზიციურად განწყობილ ამორჩეველზე ზეწოლას, რომ მან ან სხვა მხარეს მიცეს ხმა, ან სახლში დარჩეს და რა სისტემა მუშაობს. ცხადია, ჩვენ აუხსენით, რომ აქ არის გამოყენებული ძალიან ფართო სპექტრი საჯარო მოხელეების. ოცნება მომავალ არჩევნებს იგებს, ამიტომ ჩვენი ინტერესი არის, რომ საბაბიც კი არ კონდეს რადიკალურ ოპოზიციას, რომ გაიმეოროს იგივე, რასაც გააკეთა 2016-ში, 2020-ში, როდესაც ბოიკოტს უცხადებდა შედეგებს. ამიტომ უპირველეს ყოვლისა ეს არის ჩვენი ინტერესი. დღეს მე მქონდა შეხვედრა NDI-ს ძელადიან დამკვირვებლების მისიასთან, მათ შორის მქონდა ამ საკითხებზე საუბარი. თბილისში მოხდარი მკვლელობის საქმეზე პროკურატურა მეორ პირს ბრალი წარუდგინა. აქედან ერთს ბრალი ედება ცრუჩვენების მიცემაში, ხოლო მეორეს უშუალოდ განზრახ მკვლელობის ჩადენაში. ცრუჩვენებისთვის დაკავებული პირი სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. რაც შეეხება უშუალოდ განზრახ მკვლელობაში ბრალდებულ პირს, მისი სასამართლო პროცესი ამ წუთებში იწყება. ჟანა აკოფაშვილი მოგვიყვება ამ საქმეზე უფრო უცხოდ. ჟანა, გისმენთ. დიახ, შემოსამართლე დავით კურტანიძემ სრულად გაითვალისწინა ბრალდების მხარე შუამდგომლობა და ცრუჩვენების მიცემაში ბრალდებული გიორგი რაზმაძე პატიმრობაში დატოვა. დღეს ბრალდებულს სიტყვით არ უსარგებლია და არ უთქვამს რა მოხდა თუ რა მოხდა ორი დღის წინ კაფე გალერისთან. რაც შეეხება მხარეთა პოზიციას, პროკურატურა დღევანდელ პროცესზე ამტკიცებდა იმას, რომ გიორგი რაზმაძე მომხდართან დაკავშირებით იცის ძალიან ბევრი, ის ფლობს ყველა დეტალს და მათ შორის იცის მკვლელის ვინაობას, თუმცა პროკურატურა
ხალხურ ამბობს იმას, რომ გიორგი რაზმაძემ ამის მიუხედავად გამოძიება მოატყუა და მას სრულჩვენება მიაწოდა. რაც შეეხება დაცვის მხარეს, დღეს გიორგი რაზმაძის, ბრალდებული გიორგი რაზმაძის უფლებადამცველი მისი დაცვის ქვეშ მყოფის გათავისუფლებას სხდომათა დარბაზიდან ითხოვდა და ამტკიცებდა იმას, რომ რაზმაძეს გამოძიების სრულჩვენება არ მიუცია. Ბრალდებული, რომლის მიმართაც მოხდა ახვეთის ღონისძიების შეფარდება, კონფლიქტის დროსაც იმყოფებოდა არში, სროლის დროსაც იმყოფებოდა გარდაცვლილის გვერდით და სროლელისგან დაშორებული იყო 7-8 მეტრით. ამან გარკვევით დაინახა სროლელი, იმიტომ რომ განათებაც იძლეოდა იმ პერიოდში იქ ამის საშუალებას და ბრალდებული იცნობს მსროლელს, ისინი არიან უბნელები, ისინი არიან ძალიან ახლობლები, ისინი არიან ძმები. ზუსტად დაინახა თუ რა მოხდა და გამოძიებას მიაწოდა არასწორი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ იყო პირი, რომელმაც კონკრეტული ქმედება, ანუ სროლა განახორციელა. გრიგოლ ზანეძის სრულჩვენება არ მიუცია, მან მისცა ზუსტად ის ჩვენება, რაც რეალურად მოხდა და რაც დაინახა. აბსოლუტურად არ უარყოფს ის, რომ იმყოფებოდა იმ ადგილას, სადაც მოხდა ეს შემთხვევა, რაც მოხდა სამწუხაროდ ადამიანია გარდაცვლილი. ბოლო მომენტამდე იმყოფებოდა საავადმყოფოში, ის სადაც მე მივიდნენ რამოდენიმე საათში პოლიციის თანამშრომლები წაიყვანეს და მისცა ჩვენება ის, რაც რეალურად დაინახა. ეხა ხუთი ტყვია რო ისვრის ზუსტად თუ ადამიანს ვერ აღწერ, ეს არ არის დანაშაული. თბილისი საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში მიმდინარეობს უშუალოდ მკვლელობაში ბრალდებული ბაჩო სირაძის პროცესი. უცნობი არის ჯერჯერობით იტყვის თუ არა და გამოიყენებს თუ არა სიტყვის უფლებას ბრალდებული დღევანდელ სასამართლო პროცესზე. მე შეგახსენებთ, რომ 17 თებერვალს მთაწმინდაზე მომხდარ მკვლელობის ფაქტზე ჯამში გამოძიებას ორი პირი ჰყავს დაკავებული, თუმცა ასევე გამოძიება არ გამორიცხავს იმას, რომ ბრალდებულთა წრე კიდევ გაიზარდოს. Pazop Shana, Shana Yakupashvili gvertsoboda sakhalako sasamartlodan. Თბილისის ბიუჯეტი გაიზარდა ცვლილებების მიხედვით. დედაქალაქის ბიუჯეტი წელს 250 მილიონი ლარით იზრდება. აქედან 200 მილიონი ლარის ფულია, რომელიც კახაყალაძის უწყებას გასული წლის ბიუჯეტიდან მორჩა. მთავარი საფინანსო დოკუმენტის განხილვა თბილისის აგრებულოში ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ოპოზიცია ხელისუფლებას თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, დედაქალაქში უამრავი სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემაა, რომელთა მოგვარების ნაცვლად მერია ოცნების წინა საარჩევნო ამოცანების გადაწყვეტითაა დაკავებული. ოპოზიციის ბრალდებებს უმრავლესობაში უსაფუძვლოს უწოდებენ. თქვენ არ გიხარიათ ის სიკეთეები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. თქვენ არ გსურთ, რომ ქართული ოცნება იყოს ხელისუფლებაში და ნებისმიერი სიკეთე, რომელიც აკეთება, თქვენთვის არის მიუღებელი. ცოტნე კოპერიძე. შარშან, თქვენ უამრავ ადამიანს უთხარით უარი ან მედიკამენტების დაფინანსებაზე, ან ოპერაციების დაფინანსებაზე. დიახ, თქვენ შარშან ვერ აითვისეთ 200 მილიონი ლარი და ეს თანხა გადმოიტანეთ 2024 წელს და მიზანი იყო ერთადერთი, რომ საარჩევნოთ როგორც ფინანსური და ადმინისტრაციული რესურსი გამოგეყენებინა დამატებით ეს თანხები. მაშინ როდესაც სამწუხაროდ ბიუჯეტში აუთვისებელი თანხები დაგრჩათ, ჭონქაძეზე ადამიანები დღე-დღეზე ელოდებიან ჭერი როდის ჩამოენგრევა. კაციშვილი არ არის, რომ პასუხი გასცეს ან უთხრას, თუნდაც ახალი ავარიული სახლების ახალი პროგრამით ეშველება თუ არა რამე. 2 მილიარდ ლარზე მეტი არის თანხა. რაც რა თქმა უნდა არის ჩვენთვის ძალიან დიდი შესაძლებლობები იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელოთ, რაც სამწუხაროდ ძალიან გასაკვირია, რომ ჩვენი ოპონენტებისთვის, ჩვენი კოლეგებისთვის აღმოჩნდა მიუღებელი და დაუკავშირეს წინა საარჩევნო რაღაც გარკვეულ ღონისძიებებს, რა თქმა უნდა წინა საარჩევნოც არის და ეს არის ჩვენი თბილისელების საჭიროებებზე მორგებული. ცხოველთა უფლებადამცველები საქართველოს პარლამენტის მიერ ინიცირებული კანონის წინააღმდეგ გამოდიან. კანონის განხილვას შინაური ცხოველების შესახებ საკანონმდებლო ორგანო უახლოეს დღეებში დაიწყებს. უფლებადამცველების თქმით, ახალი კანონი, რომელიც წესით ცხოველებს უნდა იცავდეს, პირიქით წაახალისებს ძალადობას და არაჰუმანურ მიდგომებს და რეალურად გაცილებით მეტ პრობლემას შექმნის, ვიდრე მოაგვარებს. მათ შორის იზღუდება ქუჩის ცხოველების მიკეთება, რაც ექსპერტების თქმით გარდაულად დააყენებს ასეთი ცხოველების ევთანაზიის საკითხსაც. ყველა საქმე თქვენ აპირებთ 380000
ქუჩაში მცხოვრებით საღლის და კაფის ამოჟლეტვას, იმიტომ რომ მათ საცხოვრებელ ტერიტორიებს არ აძლევს. Სადაც არიან მიკეთლებულები, იქიდანაც კი ყვით და თუ თქვენ ეზავლები არ შეასახლეთ თავშესაფრებში, ვისი ესე იგი რისთვისაც საჭიროა 1900 თავშესაფარის გაკეთება, წარმოიდგინეთ. Თითო თავშესაფარი მინიმუმ 200 ადგილიანი 500-1000 დარიჯდება, მარტო აშენება. პირდაპირ ესე იგი კანონით დაავადებულებს და კანონი გაუმაგრეს მკვლელებს ზურგს. დაიწყა მასობრივი ხოცვა-ჟლეტა ცხოველებს. იკრძალებოდეს ჯანმრთელი ცხოველის ეუთანაზია. ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ, ესე იგი, ცხოველდამცველები, ჰუმანური ორგანიზმი ადამიანები და ჩვენ გვინდა რომ ჰუმანურად მიუდგეთ ცხოველებს. ზუსტად ეს არის ჰუმანური კანონი, კანონპროექტი, სადაც ცხოველების უფლებები დაცულია უმაღლეს დონეზე და ეუთანაზია ჯანმრთელი ცხოველის ყოველთვის მიუღებელია. აქ ირღვევა მსოფლიო ცხოველთა ორგანიზაციის რეკომენდაციები და ჩვენ როგორც დემოკრატიული ქვეყანა თუ ვართ და ჰუმანური ქვეყანა არავითარ შემთხვევაში ჯანმრთელი ცხოველის დაძინება უნდა აკრძალოთ. ბოსნია ჰერცეგოვინას, მოლდოვას, საქართველოს და სერბეთს ნატოში ჩაითრევენ. ამის შესახებ ბელარუსის პრეზიდენტი ალექსანდრე ლუკაშენკო აკეთებს განცხადებას. ეროვნული უსაფრთხოების სისტემის სამთავრობო ორგანოების ხელმძღვანელებთან შეხვედრისას მან თქვა, რომ ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ფინეთისა და შვედეთის გაწევრიანება აღმოსავლეთით გაფართოების შემდეგი ეტაპია. ლუკაშენკოს თქმით, მომავალში კოლექტიური დასავლეთის მადა კიდევ უფრო გაიზრდება. Около 160 артиллерийских систем и миномётов. ბელარუსში პოლიტპატიმარი იგორ ლედნიკი პატიმრობაში გარდაიცვალა. ინფორმაცია თავდაპირველად ბელარუსის სოციალ-დემოკრატიული პარტიის Telegram არხზე გავრცელდა. 64 წლის ლედნიკი ბელარუსის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ყოფილი წევრი, ჟურნალისტი და აქტივისტი იყო. ის 2022 წელს ლუკაშენკოს შესახებ ცილისწამებლური განცხადებების გაკეთების ბრალდებით დააკავეს და სამწლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ლედნიკმა 2020 წელს ჟურნალ პოზიციაში ბელარუსის პრეზიდენტსა და ხელისუფლებაზე კრიტიკული სტატიები გამოაქვეყნა. 2022 წლის ივლისში კი სასამართლომ ლედნიკის Facebook გვერდი ექსტრემისტულად ცნო. ლედნიკი გამოსასწორებელ კოლონიაში იხდიდა სასჯელს, პატიმრობაში მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, რის გამოც კუჭ-ნაწლავის ოპერაციაც ჩაუტარდა. ალექსეი ნავალნის დედამ, ლუდმილა ნავალნაიამ, ვიდეო მიმართვა ჩაწერა რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის მისამართით, რომელშიც შვილის წედარის გადმოცემა მოითხოვა. ვიდეო გამოქვეყნდა YouTube-ის არხზე ნავალნი Live. დღეს ცნობილი გახდა, რომ ალექსეი ნავალნის წედარს მის ოჯახს კიდევ 14 დღის განმავლობაში არ გადასცემენ. ნავალნის თანაგუნდელი კირა იარმაშის ინფორმაციით, გარდაცვლილის დედასა და ადვოკატებს რუსეთის საგამოძიებო კომიტეტში განუცხადეს, რომ წედარს ქიმიური ექსპერტიზა უნდა ჩაუტარდეს. რუსულ მედიაში კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ პუტინმა დააწინაურა გენერალი, რომელმაც კოლონიაში ნავალნის უფლებების შეზღუდვის ბრძანება გასცა. კერძოდ, ვალერი ბოიარინევმა იმ თანხის შეზღუდვის ბრძანება გასცა, რომლითაც ნავალნი საპატიმროში საკვებს ყიდულობდა. За моей спиной находится колония К3 Полярный волк. ჩემ ზურგს უკან კოლონიაში 16 თებერვალს ჩემი შვილი ალექსეი ნავალნი დაიღუპა. მეხუთე დღეა მას ვერ ვნახულობ. მის ცხედარს არ მაძლევენ და იმასაც არ მეუბნებიან სად არის ის. მოგმართავთ თქვენ ვლადიმერ პუტინ. ამ საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. მომეცით ბოლოს და ბოლოს ჩემი შვილის ნახვის საშუალება. მოვითხოვ დაუყოვნებლივ გადმომცეთ ალექსეის ცხედარი, რომ ადამიანურად დაუკრძალო ის.